Kutaisi okros çardakhis tsin rioni sanapiro zolshi bar restoranis mshenebloba gaaprotestes svade sva aresamtavrobo organizatsiebisa da politikuri partiebis zarmamadgenlebma dghivonde la aktsias rogorts akhamde ramodenme aktivobas gauketet organizeba atma aresamtavrobo organizatsiam tumsa chven shemoguierten svade sva politikuri jgupebis zarmamadgenlebis sazogadoebis natsili da ratkomanda vaprotestebt igives rasats vaprotestebdit akhamde chven vetsina undegebit skverebis khardze mshenebloobebs da gvinaro es tendentsia rogorme gachertes ჩვენ ამ შემთხვევაში კონკრეტულ შემთხვევაში ვაპროტესტებთ მშენებლობას რომელიც მიმდინარეობს ოქროს ჩარდახის მიმდებარე სკვერში რომელსაც აქვს ჩვენს პროტესტს აქვს რამდენიმე სამართლებრივი საფუძველი მათ შორის გახლავთ კანონი რომელიც დარღვეულია კულტურული მემკვიდრეობის კანონს გულისხმობ ამ შემთხვევაში 50 მეტრის რადიუსში მშენებლობას რომელიც გრძელავს ასევე წყალდაცვითი ზოლის შესახებ ბრძანებაა დარღვეული რიგით ხუთაისელებსა და აქციის მონაწილეებს ერთადერთ სანაპირო ზოლში სკვერებისა და ისტორიული შენობების ხარჯზე ბარ რესტორნების მშენებლობა არ მოსწონთ გულმოსულები ვარ ჩვენ ქალაქის ხელმძღვანელობაზე რომ ასეთ მსგავსებას შადიან ერთადერთი პატარა 20 თუ 30 მეტრიანი სანაპირო გვაქვს სადაც შეიძლება რომ ახალგაზრდა მოვიდნენ შეყვარებული წყლები მოვიდნენ ან ჩამოსული სტუმარი ჩვენ თან ჩამოსული სტუმარი მოვეყვანოთ და გადავახედოთ აგერზე ისტორიულ ხროჩარდახში მეყვანოთ და ამასაც ასე გვართმევენ თვალს და ხელშვა ძალიან ცუდია ძალიან ცუდია და მაინც იმეც ვიტოებ რომ ცოტა აზრზე მოვლენ და გააჩერებენ ამ შენობას თორე ხალხი მაინც გააჩერებს ამას ოქტომბერში მაინც გააჩერებს ხალხი სხვადასხვა დასაბუთებული და ლოგიკური მოსაზრებების ფონზე აქციის მონაწილეები მშენებლობის ნებართვის გაუქმებას მოითხოვენ. ყველა ქუთაისზე ზახსობს რიონმა იცის რამდენიმე წელიწადში ერთხელ მოდიდება რომ ამ ტერიტორიას ტყორავს. თუ რიონს სამთხე შეექმნება ამ შენობით და აქ გადმოსვლას ვერ მოახერხებს იმ რაოდენობით. რუსთაველის ხიდს და თეთრ ზემუხრება დაנגრევის საშუალება და ამგენის თავხედობით შეიძლება ერთილას გავიგვიძოთ და დასავლეთ ქუთაისელი ან იქე წორე ქუთაისელი ვერ გადმოვიდეს ქალაქის ცენტრისკენ. ესაა თავხედობის აპოგია და საერთოდ ხელისუფლება უკვე უნდა შეცვალოს რა. მოიჭეს ამ რესტორნების, გელბეზინ გასამართი სადგურების, სასუსათო მაღაზიების შენებლობას, ქალაქის სხვაზე უნდა გადაერთოს, თორემ ქალაქი უკვე აღარ იარსებებს რამოდენმე წელიწადში. ადამიანები ეყოლებათ ამ შობეწარლებს, რესტორანში შემცვლელი. რესტორანში შემცვლელი ადამიანები არ ეყოლებათ უკვე. გაანძრიონ ტვინი. ქუთაისში ისტორიული ძეგლის ხელყოფისა და სანაპიროზე მშენებლობის გასაპროტესტებლად აქციას თბილისიდან ჩემოუერთდნენ. ოცნებაზე მე დინას ვლოცულობ რომ ღმერთო მიეცი წვინი ამ ხალხს რომ არ დაგვაქციონ არ დაგვანო საოცნება ეს ამ ამგერავს რომ რესტორანს აკეთებენ არს და რას რა თავრობა ხართ რომ ქვედა ხართ ოცნების სირცხვილი ხალხო ქუთაისის მთავრობა გასცემს თუ არა ქუთაისის ხელმძღვანელობა არგოს მშენებლობის შეწყვეტის ბრძანებას აქციის მონაწილეები მოთმენით დაელოდებიან რამდენიმე დღე და თუ მშენებლობა არ შეჩერდა საპროტესტო აქციები პერმანენტულ ხასიათს მიიღებს 52 ხელმოწერა ეს ხელმოწერა